ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი ავთანდილ კასრაძე თელავს ეწვია, სადაც ტექნოპარკის მშენებლობა მიმდინარეობს. მასთან ერთად თელავის მუნიციპალიტეტის მერი შოთა ნარეკლიშვილი იმყოფებოდა. მათ მიმდინარე პროცესები ადგილზე დაათვალიერეს. Სწორედ აქ იქნება ახალი შესაძლებლობები თელაველ კახელ ახალგაზრდებისთვის და სწორედ ახალგაზრდებზე ორიენტირებული ეკონომიკის რეფორმის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ უკვე სექტემბრიდან ახალგაზრდებს ექნება შესაძლებლობა გამოიყენოს ის მაღალტექნოლოგიური დანადგარები და ის ახალი უნიკალური შესაძლებლობები, რომელსაც თელავის ტექნოლოგიური პარკი სპეციალურად მათ შესთავაზებს. თელავის ტექნოპარკში გაიხსნება ფაბლაბი, საკონფერენციო დარბაზი, ასევე განთავსდება მაღალტექნოლოგიური დანადგარები, რომლებიც საშუალებას მისცემს ახალგაზრდებს განავითარონ საკუთარი იდეები და შესაძლებლობები. აქ შესაძლებელი იქნება მიიღონ სრულად ის სერვისები, რასაც თქვა წარმოგვიდგენს თბილისის და სხვა სხვა ქალაქში წარმოდგენილი ტექნოპარკები და ეს ტექნოპარკი იქნება გათვლილი არამხოლოდ თელავის, არამედ მთლიანი რეგიონის მასშტაბით. თელავის ტექნოპარკი 2018 წლის სექტემბერში გაიხსნება. მისი მშენებლობა მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული საქართველოს ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტის ფარგლებში ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სააგენტოს მიერ ხორციელდება. ასევე სექტემბერში გაიხსნება ახმეტის ინოვაციების ცენტრი, რომელიც მჭიდროდ ითანამშრომლებს თელავის ინოვაციების ჰაბთან, როგორც კახეთის რეგიონულ ცენტრთან.